სამინისტროდან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოზურგეთის მაჟორიტარობის კანდიდატი სოფელ გურიანში ბიოფერმერებს შეხვდა. რამაზ ნიკოლაიშვილი ფერმერ აკაკი ხლონსკივის მოსავლის აღებაში დაეხმარა. ბიოფერმერს მოსავლის მოყვანასა და დაბინავებაში 10 ადგილობრივი ყავს დასაქმებული. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ადგილობრივებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სოფლის მეურნეობის განვითარების გეგმა გააცნო. ამ პროგრამის მიხედვით ოზურგეთის რაიონში სოფლის მეურნეობის პროდუქტების ჩამბარებელი სამაცივრე მეურნეობები გაშენდება. რომ უამრავი კულტურის მოყვანა ერთდროულად ხდება და მნიშვნელოვანი შემოსავლის მიღება, ასევე გამოდის ამ მეურნეობაში ხის ჯიშები, რომელიც შემდგომში ავეჯის წარმოებაში გამოიყენება და ესაც ნოუ-ჰაუა გურულებისთვის ამ შემთხვევაში. თავრობის ინიციატივით ხდება ახალი სამაცივრე მეურნეობების მშენებლობა, რომელიც მოგცემ საშუალებას, რომ ის მთელი პროდუქცია შევინახოთ და შემდგომ რეალიზაციისთვის სხვა ქვეყნებში გავიტანოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კლიმატიკო ისეთი უამრავი რაოდენობის სხვადასხვა სცენარის მოყვანა შეიძლება, რომელიც საქართველოს აქტიური გაყიდვა და მოთხოვნადი არის, როგორც ევროპის ქვეყნები არის. რამოდენიმე ადამიანს სეზონურად მიხმარ, როგორც კრეფაზე, გაშენ დარგვაზე, მოვლაზე და უფრო და უფრო მეტის გაკეთება შეიძლება კიდევ.